პაციენტებს ვამახome კითხავს რომელი ჯობია B თუ C-ო და აი გადაცემის გზებზე შეგვიძლია ეს ზუსტად C ჰეპატიტი ნაკლებად გადამდებია სქესობრივი გზით მაგალითად და B ჰეპატიტს აქვს ეს განმასხვავებელი თვისება რომ მაღალია ძალიან სქესობრივი გზით გადაცემა და უამრავი პაციენტი ინფიცირდება სწორედ სქესობრივი კონტაქტებით როგორც ჰეტეროსექსუალური ისე ჰომოსექსუალური კონტაქტებით და ამიტომ მისი გავრცელებაც უფრო ადვილია. ჩვენ ვიცით რომ მოზრდილი მოსახლეობის 20-25%-ს ანტისხეულები აქვს B ჰეპატიტის ვირუსის მიმართ, ანუ მის სისხლში მოხვედრილა ვირუსი. შესაბამისად ძალიან ფართოდ გავრცელებული ვირუსია. უბრალოდ საბედნიეროდ მათ შორის მხოლოდ 5%-თან რჩება ის ქრონიკული, მაგრამ მაინც ძალიან დიდ ციფრებზე გვაქვს ლაპარაკი. ანუ B ჰეპატიტის ვირუსი ადვილად გადადის სქესობრივი გზით, სისხლის გზით ორივე ძალიან ადვილად გადადის, როგორც B ჰეპატიტის, ისე C ჰეპატიტის ვირუსი და დედიდან ბავშვზე გადაცემაც B ჰეპატიტს უფრო მაღალი აქვს ბევრად, ვიდრე მაგალითად C ჰეპატიტის ვირუსი. იმიტომ რომ გარემოში ძალიან მდგრადი ვირუსია B ჰეპატიტის ვირუსი. სისხლის გზით გადამდები ინფექციებს შორის ყველაზე მდგრადია B ჰეპატიტის ვირუსი და ადამიანის ორგანიზმის გარეთ როგორც ძალიან დაბალი ისე მაღალ ტემპერატურაზეც კარგ ხანს მშვენივრად ძლებს და ამიტომ არის ოჯახური გადაცემის შემთხვევებიც, აი როდესაც ოჯახში არის ინფიცირებული ადამიანი, მჭიდრო საყოფაცხოვრებო კონტაქტებით, ესე ერთჯერადი კონტაქტით, თქვათ ჭურჭლით და კონტაქტით სადი არ გადადის, მაგრამ ჩვენ ყველას გვაქვს მიკროტრაუმები კანზე და ამიტომ განმეორებითი და ხშირი ასეთი საოჯახო კონტაქტებითაც არის ინფიცირების შემთხვევები. ასევე მაგალითად ჩვენ მწვავე B ჰეპატიტებზე რაღაც კვლევა ჩავატარეთ, რომ მიგვეგნო ინფიცირების გზებს. რა თქმა უნდა 100%-ით მტკიცება ძნელია, მაგრამ არსებობს ეპიდემიოლოგიური მეთოდები, რომლითაც წყაროს აგნებ. და წამყვანი ორი გზა იყო ტატუ და პირსინგი და ჰოსპიტალიზაცია 24 საათზე მეტი მწვავე ჰეპატიტების სამწუხაროდ. ამიტომ აი ეს გზები, ნუ ცხადია კლასიკურად ხა ინექციური ნარკოტიკების მოხმარება არასტერილური ინსტრუმენტებით რჩება ერთ-ერთ წამყვან გზად, მაგრამ აი ეს სხვა გზებიც არ უნდა დაგვავიწყდეს.